მედიაც ეს სამსახური არის აუცილებელი. ძალიან დიდი როლი აქვს მას და ძლიერდება ეს სამსახური. ახლა მოუსმინე ჩვენ მე მოუსმინე მათ ანგარიშ წინა წლის დასევე პირველი კვარტლის, სადაც 7000 მეტი დავა არის განხილული და პრაქტიკულად აბსოლუტურად ყველა არც ერთი არ მოხდა სასამართლოს, რაც თავისთავად ძალიან კარგი არის. ყველა მომართვა რა თქმა უნდა საჩივარი არ არის. როგორც გითხარით, ხდება სხვადასხვა ტიპის მომართვები, მათ შორის რა თქმა უნდა დავებიც, რომელსაც მედიაციის სამსახური ეხილავს დეტალურად, ღრმად, თითოეულ საკითხს, თითოეულ შემთხვევას გამოაქვს გადაწყვეტილება, აწარმოებს მათ მოგვარებას, მორიგებას, სადაზღვეო კომპანიებსა და დაზღვეულებს შორის.